ახალი წლის ღამეს გორში პიროტექნიკას არ გამოიყენებენ. ეს მერის გადაწყვეტილებაა. ნახოთ როგორ მოიქცევიან სხვა ქალაქებში. ახლა ყველა რეგიონში სამზადისია, ქვეყნის სხვადასხვა მხარეს წელს განსხვავებული სირთულეები ჰქონდა. შეუძლებელია შოვის ტრაგედიისა თუ საოკუპაციო ხასთან მოკლული გინტურის დავიწყება. რთული წლის ფონზე რეგიონებშიც მთავარი სიხარული მოქალაქეებს წელს კანდიდატის სტატუსმა მოუტანა. ისტორიულ გადაწყვეტილებამდე რეგიონებში შეკერეს რეკორდულად დიდი ვარსკვლავები ევროკავშირის დროშისთვის და თბილისში გამოაგზავნეს. რა დაამახსოვრდათ ყველაზე მეტად, ან როგორია საახალწლო სურვილები? ფორმულას გუნდი რეგიონებიდან გვეტყვის. 2023 წელი აჭარაშიც ისევე როგორც დანარჩენ საქართველოში საკმაოდ რთული და გამოწვევებით სავსე აღმოჩნდა. წლის შემაჯამებელი გამოკითხვიდან ირკვევა, რომ ადგილობრივებისთვის მთავარი პრობლემა ცოცავი ოკუპაცია, დიდი ოდენობით რუსეთის მოქალაქის აჭარაში გადმოსახლება და კვლავ სოციალური პრობლემებია. ქვეყნისთვის მთავარ გამოწვევად კი ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღება მიაჩნიათ. სწორედ კანდიდატის სტატუსის მიღება აღმოჩნდა ბათუმელებისთვის ქართველი ხალხის მთავარი გამარჯვება 2023 წელს. ძალიან ბევრი პრობლემაა ქვეყანაში, სოციალური პრობლემები, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან მნიშვნელოვანი ყო და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა იყო ჩვენი ქვეყნის ალბათ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება. ქვეყნისთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის და იყო უკვე რა დიდი ხანია ის, რომ არის მცოცავი ოკუპაცია და იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში ეს პრობლემა გამოსწორდება. ალბათ უფრო ევროკავშირში გაწევრიანება სტატუსი დიდი გამოწვევა იყო, ვფიქრობ ჩვენი ქვეყნისთვის. და მოლოდინები, რა თქმა უნდა, დადებითი და კარგი. პირველ რიგში მინდა რომ იყოს მშვიდობა. ველოდები ამას ყოველთვის, ბევრი ნათელი გონება და გაღიმებული სახეები რა. და ვფიქრობ, რომ ბევრი რამე ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ უნდა შევცვალოთ ალბათ ის, რა ჩვენ გვინდა, რომ იყოს კარგად. გურულები ამბობენ, რომ 2023 წელი გამორჩეული და დასამახსოვრებელი იყო იმით, რომ ქვეყანამ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი მიიღო, თუმცა ამის მიუხედავად ისინი ვერ გაურბიან იმ პრობლემებზე საუბარს, რომელიც რეგიონში მწვავე დგას. ადგილობრივები თავს ძირითადად თხილის მოყვანა რეალიზაციით ირჩენენ, წელს კი თხილის ფასი რეკორდულად დაბალი იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ გლეხები შემოსავლის გარეშე დარჩნენ. ჩავარდნილი თხილის სეზონი, უმუშევრობა, მძიმე სოციალური ფონი, ინფრასტრუქტურული პრობლემები, ეს ის კითხებია, რომლის მოგვარებასაც გურულები წლებია უშედეგოდ ითხოვენ. ქვეყნის მასშტაბით, აი თქვა რაღაცა ისეთი თუ მოხდა გამორჩეული და ფაი მე როგორია და ევროკავშირის სტატუსი ჩვენთვის არის ქართველი ერისთვის უმაღლესი ჯილდო. ამაზე მეტი სასუხარო თითქმის ჩვენი მწუხარებაც გადაფარა ეს იმხელა ჯილდოა და ეხლა კიდო ნატოს გამოხმაურება ვუსურებ ქართველ ერს, წინსულას ბედნიერება შვილო და ახალგაზრდობისთვის ყველაფერი სიკეთე. თხილის მოსავალი წელს ვერ იყო თლახარისხიანი, მაგრამ ძალიან დაბალი ფასები. მოხეკვის ფასი მისცეს ხალხს. ხო და ნუ ბევრი მოიჭრა თხილი და კიდე ბევრი მოიჭრება ალბათ. ციტრუსებს იგივე მდგომარეობა. ციტრუსებში ძალიან კარგი მოსავალია და ფასები დაბალია, ხალხი უკმაყოფილოა. ბევრი დაუმოსაქმებელია. სიდოქტირია, სიმძვირია ყველაფრის. და ცოტა უფრო მეტი გვინდა იყოს, უფრო სტაბილურობა. ვინც უნდა იმან გააკეთო? გინდა ოცნება, გინდა მეორე ოცნებამდე გინდა მეშვიდე. დავინახო, რომ რაღაცები კეთდება, ბავშვით მიხარია, როცა რამე კეთდება, წინს რომ არ კეთდება. რამდენიმე საათში საქართველოში 2024 წელი დადგება. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მთელი წლის განმავლობაში დაუღალავად გაუსაძლის პირობებში შრომობს, თუმცა ესეც არ არის გარანტი იმისა, რომ ისინი ამ დღესასწაულს ღირსეულად შეხვდებიან. ამის მიზეზი კი რეგიონისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის წარმეული შესაძლებლობებია. ხავს არ აქვს, სესხულობენ. და იმით რაღაცებს ყიდულებენ, რომ დახვდნენ ახალ წელს. ძალიან უჭერთ, თუ ყველას უჭერს. ყველაფერი ძვირია, ცოტა ფასებმა რომ მოიკლოს, ამ პენსიებმა და იმან რომ მოიმატოს, კარგი იქნება. ხალხს პენსია არ ყოფნის, ხელფასი არ არის, სამსახური არ არის. როგორ გინდა ხო სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა სახელმწიფოს პირადად მიშევაფასო? ევროკავშირის კანდიდატი რო გავხდით, ეს ძალიან სასიამოვნოა. ყველაზე მთავარი ქვეყნისთვისაა, რომ ომი არისო. არც მეტი, არც ნაკლები, თავი გაგვაქვს და მეტი არაფერი. ყველას უჭირდა სოფლის მეურნეობა, ძალიან გაღარიბდა, სიმინდი არისო სამეგრელოში.
ყველაფერი უჭირს ამ და ხალხს უჭირს ძალიან. როგორ წელს ელოდებით 24 როგორ იქნება? ჩვენ ხო იცი ჯარისკაცი გენერლობას ელოდაო, ისე ჩვენს უკეთესობას ელოდებით. ხუთი წელი გავიდა, რაც ქუთაისმა საპარლამენტო ქალაქის სტატუსი დაკარგა. მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით ქალაქმა მეორე ადგილიდან მეოთხეზე გადაინაცვლა. ყველაზე ოჯახური დღესასწაული ბევრისთვის მარტოობის კიდევ ერთი დღე არის, რადგანაც ოჯახის წევრები ემიგრაციაში იმყოფებიან. ქუთაისში სოლომონ მეფის რეზიდენციას რეაბილიტაცია უტარდება, მაგრამ ოქროს ჩარდახი ავთენტურობას კარგავს. გელათი ახალ წელს ისევ ხარაჩოებში ხვდება. ქუთაისელებისთვის ალბათ ისევე, როგორც საქართველოს ყველა მოქალაქისთვის 2023 წელი დიდი ტკივილის შოვის ტრაგედიის წელია. თუმცა ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, ეს ასევე დიდი სიხარულის ევროკავშირის სტატუსის მიღების წელიც არის. მე როგორც ქუთაისელისთვის ჩემთვის ყველაზე მტკივნეული არის ყოველი წელიწადი, რომელიც უკავშირდება პარლამენტის გადასვლას. ქალაქმა ის ფუნქცია დაკარგა, რომელიც პარლამენტის გადმოსვლის შედეგად სამ ქალაქს ელოდა. დამამახსოვრდა იმით, რომ გელათი გვენგრევა ისეო, დამამახსოვრდა იმით, რომ ოქროს ჩავთახი თავის ამთენტურობას კარგავს. სამწუხაროდ შოვის გამო დამამახსოვრდა, ძალიან გული მტკივა ამ ყველაფრის გამო და აეგ ცუდი ფაქტები მომახსოვდება და დადებითი მომახსოვდება ჩვენი ევროკავშირი, რომელიც ძალიან გაგვახარა. მე დაგამახსოვრდა თავი. გადიღებით. მე პირადად არ მიჭირს, რო თქვა, არა? ხალხს უჭირს. იყო შოვის ტრაგედია, რომელიც ყველა მოქალაქისთვის არის ძალიან რთულად გასახსენებელი, თუმცა 2023 წელი შეიცავდა იმ დეტალებსაც, როგორიც არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება. პრობლემები და მოუგვარებლობის მეტი რა არის? ჯერ ყველა წასული არის. სახში მარტო ვარ. თუ დაბრუნდებიან, მაგრამ არ მგონია რა სხვა რომ დაბრუნდე. რატომ არ არის ამის პირობები საქართველოში? მე მგონი ჯერჯერობით არა, მაგრამ იმედი მაინც უნდა ქონდეს. ეკონომიკურ სიდუხჭირეში და ქართლის რეგიონში ოკუპანტებისგან შექმნილი პრობლემებიც ემატება, რომელზეც ქართული ოცნების ხელისუფლება ან არ ვერ რეაგირებს. 2013 წელს საოკუპაციო ძალებმა კიდევ ერთი მშვიდობიანი მოქალაქე, თამაზ გინტური, სალოცავად მისული მოკლეს. ოკუპანტი მკვლელები ამ დრომდე დაუსჯელები არიან. ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისის ფონზე ფორმულას მიერ ჩადარებულ წლის შემაჯამებელ გამოკითხვაზე მოქალაქეები ერთმნიშვნელოვნად თავარ მიღწევათ ევროკავშირში შრის კანდიდატის სტატუსის მოპოვებას, ხოლო გამოწევად გაწევრიანებას ასახელებენ. რითი გამოერჩეოდა მიმდინარე წელი? სასტიკეთ ვაი კანდიდატები გავხდით ევროკავშირისა და სასიხარულო ამბავია გამიხარდა ძალიან და ახლა ვერცის წყალობით მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. ყველაზე მეტად რაც შეიძლება გამხარებოდა ეს არის კანდიდატობის მიღება, ძალიან სამაყო და ემოციური და კარგი იყო და პედაგოგების შრომის დაფასება ვერ მისი და რასაც გვირდება ხელისუფლება. თანხებია რომ პროდუქტებზე მომატებული და ნახევარი ხალხი მშვიდები არიან. ამ თუჩი გრეჩა ხავიყიდე მე სოციალურ და უცხოელებისგან. ერთი რაზე მტკივა გული რომ ქუჩაში რომ მათხოვრებს რომ ხედავ რა. აი მაღაზემ ტკივა გული. დედას უყელა კარგად იყვეს, უყელა დიდი, პატარა და მათხოვარი არ დადიოდეს. რას ისურვებდით, რომ ქვეყანაში რა პრობლემები მოგვარებულიყო 2000-ში? ზობა იყვეს და აფხაზეთი და ცხინვალი ჩვენთან იყვეს. აი მაგას ვისურვებდი და ხალხის კარგად ყოფნას. კიდევ ერთი რთული წელი გავიდა გაძურებულ ცხოვრებასთან და პრობლემებთან ჭიდილში, ამბობენ მესხეთში. სამხრეთ საქართველოში, როგორც აგრორეგიონში, მოსახლეობის შემოსავლის მთავარი წყარო მიწათმოქმედება და მესაქონლეობაა, თუმცა მოსახლეობა ჩივის, რომ არც მათ მოწეულ მოსავალს აქვს ფასი და არც რძის ნაწარმს. რეგიონში პრობლემა მხოლოდ ფასი არ არის, არამედ მოსავლის რეალიზაციაც. ცხოვრება ზვირდება, შემოსავალი იკლებს, ჩივიან ფერმერები. მოსახლეობა სამცხე-ჯავახეთში ვერ გრძნობს ეკონომიკური ზრდის იმ შედეგებს, რომლითაც ხელისუფლება ბოლო პერიოდში ხშირად ამაყობს. უფუნობა, უმუშევრობა, ამას რომ იმუშაო იჯობია, 50 ტონა მოვიყვანე და მიწყვია სახში. აი ჩამოვიტანე დღეში 30 ლარს ღებულობ და მაგით რა უნდა რაგორი ახალ წელი უნდა გაიცენო. მთელი ქვეყნისთვის იყო ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. ხალხი ღარიბად ცხოვრობს, დახმარება ჭირდება. ზოგიერთ სოფელში წყალი არ აქვს. ზოგიერთ სოფელში რა ვიგზა არ არის და კვალი არ არის. არჩევნებს დაველოდოთ, რას მოგვიტანს? რა არჩევნებმა უნდა მოგვიტანოს? მან წდება ჩვენი ბედი და რაციება. პრობლემა ის არის, რომ ადამიანი ხალხი არის შიერი, უმუშევარი. არა აქვს სამუშაო, არც საჭველი ფული. უმეტესი ეგრეა. გლეხი მუშაობს, არაფერი არ შეება გლეხს, რა ვიცი მაგრამ.
ყველაფერი ძვირია, არაფერი აიაფი. ხელფასები არა, ფულები არ არის. ხალხი როგორ ხდება ახალწელს ვერ ხედავთ აგერ? როგორ ხდება? როგორ ხდება და ნახევრად შეერია ხალხი. ძალიან ცუდი წელი იყო ჩემთვის მაგალითად. ამანტყოფი ადამიანი ვარ და ეხლა გადასაღები მაქვს ერთი ისა ექიმის მიერ დანიშნული ისა ტომოგრაფია და 500 ლარი ჭირდება და მე ვერ ვიხდი და ამ სიცივეში ვდგევარ. კახელები განულილ 2023 წელს ჩვეული დინჯი იუმორით აფასებენ. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება გაზრდილი ეკონომიკით ტრაბახობს და ამის ფონზე საჯარო მოხელეებმა ხელფასები მოიმატეს, ეს მოსახლეობაზე სულაც არასახულა და წინსვლის მაგივრად მათი და გარშემომყოფების ოჯახები უფრო ღარიბდებიან. კახელები ძირითადად უმუშევრობაზე, სოციალურ პრობლემებზე და ახალგაზრდების გადინებაზე საუბრობენ. ურნების ზვარზე ვართ მისული, ურნების ზვარზე. რა უნდა შეიცვალოს? ტელეფონში, ტელევიზორში რომ ლაპარაკობენ, რომ ამდენით გაიზარდა ეკონომიკა და ესე ვაკეთებთ. ერთ ვინმე ჩამოვიდეს, აი ეგ ჩამოვიდეს, მარტო თქვენ რომ მოდიხართ, ჩამოვიდნენ და ერთი ნაინახონ ხალხი რა დღეშია. აქ ძაღლებს ორსართულიან ბინებს უკეთებენ და ხალხი ურნებში ძინავთ. ურნებში ძინავთ, რა უნდა შეიცვალოს? აქ არ შეიცვლება შვილო, იმიტომ რომ წითელი ძაღლი ტურის ბიძაშვილია. ბაზარი პარლამენტში შედან ერთი სკამის გულისთვის ჩამენ ერთმანეთს და ჩამონ მაგათ ერთმანეთი. არაფერი, პირიქით შვილო, რა ვიცი, გაჭირება და უბედურობა გენაცვალე. პენსიონერი ვარ, არავინ არ ამკავშვილო, წამალეკებში არ ამყოფილია. აი რა ვთქვა, გენაცვალე. ნორმალური, რა ვიცი. არ ძალიან ძვირფასი და არ ძალიან ცუდი. მადლობა ჩვენს კოლეგებს, ფორმულა ჟურნალისტებს, სამართედიაშვილი ბათუმიდან, სოფო ჭულუხაძე ოზურგეთიდან, დავით მანიას უგდიდიდან, ეკაპ ხაკაძე ქუთაისიდან, რუსუდან გვარამაძე ახალციხიდან, ლადო ბიჭაშვილი გორიდან და დავით ჭაბაშვილი ყვარელიდან.